ფოთში მალთაყვის უბანში დევნილებისთვის 30-მდე ახალი კორპუსი აშენდა. ბინების ნაწილი ამდრომდე დაკეტილია და იქ იძულებით გადაადგილებული პირები არ შეუსახლებიათ. დღეს ერთ-ერთ დაკეტილ ბინაში კონჯარიების სოციალურად დაუცველი და მრავალშვილიანი დევნილი ოჯახი შეიჭრა. ისინი ამბობენ, რომ ამდრომდე ყოფილი სასტუმროს ავარიულ შენობაში გაუსაძლის პირობებში ცხოვრობდნენ. არ მაქცევას არავინ ყურადღება, სად არ ვიყავი, რა არ დავწერე, ვინ არ შევაწუხე. ცხოვრობ სასტუმროში ერთი წელია უკვე. Და ვზივარ სახლში სამი ბავშვით უმუშევრად, ქმარი არ მუშაობს, მე არ მუშაობ, ვითხოვ რაც მეკუთვნის. მეკუთვნის ორი ბინა, ერთსაც არ მაძლევენ, შემოვედიაქ და მაგდებენ აქედანაც. კანონსო არ ზღვეო, რატო ვარ ხვევ კანონს? კაცშვილი არ ცხოვრობს აქა, უპატრონო ბინაა. შემოვედია, კაცშვილი არ ცხოვრობს, არავინ არ გამიგდი აქედან, მის საკუთრებიდან. თავრობასო ეკუთნისო, თავრობას თუ ეკუთნის, ჩვენ თავრობა მხონდა და ამოგვიდგეს, ფაში ხონდა მოგცეს ბინა და კეთილი ინებოდა მომცე. გასმათ დევნილთა სამინისტროს ტერიტორიული ორგანოს წარმომადგენლები შეხვდნენ. მათი თქმით, ბინაში შეჭრის ფაქტი კანონდარღვევაა. ამ პირველ შემთხვევას ამ ქალბატონს შესაძლებელია განაცხადი, მიღებულია ნახევარი ყოლა, განაცხადი შესაძლებელი შეასყიდვაზე, ფართს, ჩატარდება მონიტორინგი, შესაბამისად გადაწყდება მისი პრობლემა. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის უკანონობა და კანონდარღვევა. კონჯარიების სოციალურად დაუცველი ოჯახი ამბობს, რომ წასასვლელი არსად აქვთ და ბინის დატოვებას არ აპირებენ.